გვაჩნია რომ ანტიდისკრიმინაციულ კანონპროექტის ის ვარიანტი რომელიც იუსტიციის სამინისტრომ არასამთავრობო ორგანიზაციებს გვაჩვენა იყო ძალიან კარგი. იქ საერთოდ არ იყო საუბარი რაიმე ახალი უფლების დამატებაზე და აქედან გამომდინარე სრულიად აუხსნელი დარჩა ჩვენთვის რატომ გადაწყვიტა პრემიერ-მინისტრმა გააუქმოს ის უფლება რომელიც სამოქალაქო კოდექსით ისედაც გაუქმებულია ხო თანასწორობა ჩვენ თვლით რომ ახლა თანასწორობაზე საუბარი არის აბსოლუტურად ზედმეტი ეს არის კარისტის ქვილებთან ბრძოლა იმიტომ რომ ამ მოთხოვნას არავინ არ აყენებს და საქართველოში დგას გაცილებით უფრო მძიმე სერიოზული პრობლემები ამ შემთხვევაში ეს არის ადამიანთა უსაფრთხოების დაცვა მათ შორის კონსტიტუციით გარანტირებული შეკრების და მანიფესტაციის თავისუფლება და როდესაც ამ საბაზისო უფლებებს ვერ ახორციელებ არცეთი ადამიანი ამ დროს არ ითხოვს სხვა უფრო რბილ უფლებებს როგორიც არის ქორწინების თანასწორობა და სხვა აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არის პრემიერ-მინისტრის მხრიდან ყურადღების ხელოვნურად გადატანის მცდელობა ის ცდილობს ასიამოვნოს იმ ბნელ ძალებს რომლებიც პარლამენტში არიან წარმოდგენილი ჯაჭვიანების და სხვათა სახით და ამით კრძალავს კონსტიტუციით გარანტირებულ თანასწორობის საყოველთაო უფლებას. სამწუხაროდ საქართველოში ჰომოფობია არის ძალიან ძალიან სერიოზული პრობლემა და ამ წუთას გვესმის რა რიტორიკა აქვთ ჰომოფობა ადამიანებს და როგორ არერიდებენ საჯარო ჩევრაცხების მიყენებას ლგბტ ადამიანებისთვის. ამ კონტექსტში პრემიერის ინიციატივა რომელიც პრობლემას თავს არიდებს და ისეთ საკითხზე იწყებს დისკუსიას რომელიც პრინციპში რელევანტური არ არის რაღაცა სირაქლემას პოზიციას ეკრემს გავსება და ჩვენ ვფიქრობთ რომ დროა რომ მიხედოთ არსებულ პრობლემებს და ვიმუშაოთ ქვეყანაში ანტიდისკრიმინაციული პოლიტიკის შემუშავებაზე და არ შევეხოთ ისეთ მნიშვნელოვან დოკუმენტებს როგორიც საქართველოს კონსტიტუცია რომელიც ყველას თანაბარ უფლებებს უნდა ანიჭებს. კი, მადლობა.